როდესაც საუბარი იწყება გეიმინგზე, პირველი კომპანია, რომელიც მე პირადად მახსენდება, არის MSI. რადგან თავიდანვე ტექნიკის წარმოებელი კომპანია იყო. ის 1996 წელს შეიქმნა და აქცენტი უფრო მეტად გეიმინგ მოწყობილობებზე ჰქონდა. აწარმოებდა დესკტოპ კომპიუტერებს, ლეპტოპებს, პერიფერიალს და კომპიუტერის კომპონენტებსაც კი. ალბათ იმ პერიოდში, ვისაც ვიდეო ბარათების შეძენა უნდოდა, 1980-ის და 1990-ის პერიოდში, ყველას უნდოდა რომ შეეძინა MSI-ის ვიდეო ბარათები, კონკრეტულად Gaming X ხაზი, იმიტომ რომ კონკურენტებთან შედარებით MSI ყველაზე კარგ ვიდეო ბარათებს აწარმოებდა. დღეს ორი ლეპტოპი გვაქვს, რომლის შეძენაც უკვე ALTA-შიც არის შესაძლებელი. ჩემს მარჯვნივ არის gaming class-ის ლეპტოპი MSI Sword 16, ხოლო მარცხნივ ლეპტოპი ყოველდღიური გამოყენებისთვის MSI Modern 14. დღეს ვისაუბრებ ორივე ლეპტოპზე და ნახავ რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვთ მათ. დავიწყოთ. ცოტა ხნით მინდა რომ gaming ლეპტოპი დავუკეცო, ჩვენი Sword 16 და მინდა რომ დავიწყო აი ამ პატარა 14-ინჩიანი ლეპტოპით. როდესაც MSI-ის ლოგო დავინახე მსგავსი კლასის ლეპტოპზე, ცოტა გამიგვირდა, იმიტომ რომ მაინც როგორც gaming ტექნიკის წარმოებულ კომპანიას ისე ვიცნობ. ვნახოთ, როგორი ვიზუალი აქვს MSI-ის მიერ წარმოებულ სამუშაო კლასის ლეპტოპს. ვიზუალი ძალიან სუფთა არის და რაღაც განსხვავებული ფერი აქვს და მთლიანობაში მე მომწონს. გვაქვს ეს MSI-ის ლოგო, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება. გაგრილების მომენტებიც საკმაოდ ბევრი გვაქვს და რაც მომეწონა MSI-ის ბრენდისგან არის ის, რომ დიზაინს ყურადღება მიაქციეს. თუ სხვა ლეპტოპებზე მაგალითად გაგრილების ვენტები რაღაც ჩვეულებრივი მრგვალი ფორმის არის, აქაც გადაწყვიტეს, რომ უფრო ლამაზი გაგრილების ვენტები ქონოდა და აი ესეთი გამოსახულება აქვს ლეპტოპის უკანა მხრიდან. დადებითი მხარე, რაც ვიპოვე ამ ლეპტოპის დიზაინში, არის აი ეს დაფარვა, კანტი, რომელიც მიუყვება რეზინის და რისთვის არის ახლა ეს შექმნილი. როდესაც ლეპტოპი იხსნება, თვითონ ლეპტოპის ბაზა მაღლა იწევს, რომ გაგრილებისთვის უფრო დიდი ადგილი დარჩეს ლეპტოპს და უფრო დაბალ ტემპერატურაზე იმუშაოს. რაც მინდა ვახსენო ლეპტოპზე არის ის, რომ ძალიან კარგი იქნებოდა ოდნავ დიდი ტაჩფედი რო გქონდეს, იმიტომ რომ სამუშაო კლასის ლეპტოპი არის და დიდი ტაჩფედი უფრო მეტი კომფორტია, რა თქმა უნდა. კლავიატურასაც შეეხება საკმაოდ რბილია და სასიამოვნო გამოსაყენებელი, რომელსაც ასევე LED განათებაც დაყვება და ასევე კამერის ჩამკეცას ვისურვებდი ამ ლეპტოპზე, რადგან სამუშაო კლასის ლეპტოპი არის და ვფიქრობ ამ ლეპტოპის მომხმარებელს ხშირად მოუწევს ქოლებზე შესვლა. მოდით პორტებსაც გადავავლოთ თვალი, სხვათაშორის წონასაც გეტყვით, რომ კილოგრამი და 400 არის ამ ლეპტოპის წონა, რაც მის კომპაქტ ტურობას უსვავს ხას. პორტებზე გადავიდეთ, მარცხენა მხარეს გვაქვს HDMI პორტი, გვაქვს ასევე USB პორტი, Type-C პორტი და აქვე არის დასამუხტი პორტი და სხვათაშორის AUX-იც აქვს ყურსასმენების შესაძლებლად. აი მარჯვენა მხარეს კი ორი USB პორტი გვხვდება და სამუშაო ლეპტოპისთვის ძალიან დადებითი მხარე, ეს არის microSD ბარათის წამკითხველი. აქვე გაჩვენებთ მის დამტენსაც, რადგან კომპაქტურ ლეპტოპზე ვსაუბრობთ. დამტენი ნახეთ როგორი პატარა აქვს. აი სულ SSD დამტენია საჭირო იმისთვის, რომ MSI-ის Modern 14 დაიმუხტოს და პატარა დამტენი მართლა ძალიან დადებითი მხარეა ამ ლეპტოპის. თვითონ ეკრანის ტექნიკურ მახასიათებლებზე რო გადავიდეთ, გვაქვს IPS პანელი, Full HD რეზოლუცია, რაც ფიქრობ, რომ 14-ინჩიანი ეკრანისთვის სრულიად საკმარისია. რაც შეეხება თვითონ ლეპტოპის მახასიათებლებს, პროცესორი გვაქვს Intel Core i5, 16 GB გვაქვს ოპერატიული მეხსიერება და 512 GB შიდა მეხსიერება. რაც ვფიქრობ, ისეთი ადამიანებისათვის, მაგალითად სკოლის მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის ან ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც საოფისეთ სჭირდება ლეპტოპი, იდეალური ვარიანტია. თუ მაგალითად დამწყები დიზაინერი ხართ, Photoshop-ის გაშვებაც არ გაუჭირდება ამ ლეპტოპს. მოდით დავუკეცოთ პატარა კილოგრამი და 400-იანი ლეპტოპი და გადავიდეთ შედავით უფრო მძიმე ლეპტოპზე. ეს არის MSI Sword 16, რადგან 16-ინჩიანი ლეპტოპი არის, ლოგიკურია და წონაშიც უფრო მეტი არის და ეს ლეპტოპი იწონის 2 კილოგრამსა და 300, მაგრამ ეკრანის ზომების მიუხედავად უფრო კარგი მახასიათებლებიც გვაქვს, იმიტომ რომ რეალურად gaming ლეპტოპზე ვსაუბრობ. როგორც მეორე ლეპტოპი ვატრიალე ხელში, ვფიქრობ ამაზე იგივეს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ გაცილებით უფრო მძიმეა. ვიზუალის ნაწილში თითქმის ყველგან ვენტი გვაქვს. უკანა მხარესაც, გვერდებზეც, აი არ ვიცი, კუთხეს ვერ იპოვე ამ ლეპტოპზე, სადაც გაგრილებას ვერ დაინახავთ. ლოგო წინა ლეპტოპისგან განსხვავებით აქ უკვე ორიგინალი MSI-ის ლოგო აქვს, უბრალოდ MSI-ის წარწერა არ გვაქვს, ეს დრაკონის გამოსახულება გვაქვს დატანილი ამ ულამაზის შავ მატ დაფარვაზე. ვისაუბროთ პორტებზე, იმიტომ რომ gaming ლეპტოპს ჭირდება ბევრი პორტი, იმიტომ რომ მაუსი უნდა შეაერთო gaming-ის, ზოგი კლავიატურასაც აერთებს, მე პირადად არ ვიცი, ვერ დაუმუღამი ასე ვთქვათ დამატებითი კლავიატურის შეერთებას ლეპტოპზე. მოკლედ გვაქვს აქეთა მხარეს USB პორტი, AUX-ი, რომ gaming ყურსასმენები შევაერთოთ. მეორე მხარეს გვაქვს კიდევ ერთი USB პორტი და ასევე Type-C პორტი.
ხა შეიძლება ზოგმა იფიქროს რომ რაღაც ცოტა პორტი გვაქვს მაგრამ აქეთან ხარისაც პორტები გვაქვს ანუ უკანა მხარეს გვაქვს განლაგებული პორტები მათ შორის დასამუხტი პორტი ინტერნეტის პორტიც გვაქვს ანუ LAN პორტს რასაც ეძახიან HDMI პორტი და USB პორტი. ასევე იმასაც გეტყვით, ასევე გაგლებთ ნაწილში რომ პატარა ფეხები გვაქვს, აქ ლეპტოპის, რომ ლეპტოპის ბაზა უფრო მაღლა იყოს აწეული და გაგლებისთვის ადგილი დარჩეს ლეპტოპს, რაც ძალიან დადებითი მხარე არის ამ ლეპტოპის. მოდით გავხსნათ და დეტალურად ვისაუბროთ უკვე შიგნით რაც ხდება ლეპტოპში. კლავიატურა გვაქვს RGB განათებით, რაც ფიქრობ რომ ყველა gaming ლეპტოპის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალია. Touchpad-ი წინა ლეპტოპის მსგავსად აქაც პატარა გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ აქ უფრო დიდი რესურსი იყო Touchpad-ის გაზრდის და მისი, რადგან დიდი არის ლეპტოპი ზომაში, ნამპადიც დაგვიმატეს, რაც ფიქრობ ამ ლეპტოპზე უფრო საჭირო არის, სამუშაო ლეპტოპზე ვიდრე gaming ლეპტოპზე. მაგრამ კარგი დამატება არის მაინც. აქაც ჩარჩოები უფრო დიდი გვაქვს ვიდრე ველოდი, მაგრამ აი ეს ზედა ჩარჩო, კამერის ჭრილის ჩარჩო უფრო პატარა არის. და ეს რაც მომეწონა, რაც წინა ლეპტოპს არ ქონდა, იყო კამერის ჩამკეტი. რა თქმა უნდა, gaming ლეპტოპზეა საუბარი და მახასიათებლები უნდა ვახსენოთ აუცილებლად. დავიწყოთ ეკრანით. ესეც IPS პანელი არის Full HD რეზოლუციით. 16 ინჩიანი ეკრანია, როგორც უკვე ვახსენე სახელიდან გამომდინარე და გვაქვს 144 Hz-იანი განახლების სიხშირე, რაც აი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის gaming ლეპტოპისათვის, რადგან გვინდა რომ რბილი და სასიამოვნო გამოსახულება ჰქონდეს ლეპტოპს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც 144 FPS-ში შეუძლია ამ ლეპტოპს ზოგიერთი თამაშის გაშვება. გადავიდეთ უკვე ტექნიკურ მახასიათებლებზე, რადგან ოდნავ შევეხეთ. გვაქვს i7-ის მე-14 თავობა, კონკრეტულად 14650HX-ი და RTX 4060 ვიდეო ბარათი. ოპერატიული მეხსიერება გვაქვს 16 GB DDR5 ტიპის და 1 TB შიდა მეხსიერება. თუმცა, ისიც აღსანიშნავია, რომ ორივეს გაძლიერება შეგვიძლია, 2 8 GB-იანი სტიკი გვიყენია ამ ლეპტოპში და შეგვიძლია 8 GB-იანი ამოვაგდოთ, ჩავსვათ 16 GB-იანი ერთი სტიკი და მთლიანობაში 32 GB ოპერატიული მეხსიერება გვექნება. ზუსტად ისე არის შიდა მეხსიერებაზეც. შეგვიძლია 1 TB-დან გავზადოთ 2 TB-მდე მაგალითად. რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია, როდესაც gaming ლეპტოპზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ თამაშების ზომები ძალიან მალმალე იზრდება. როდესაც თამაშს თავთ, საერთოდ არ არის გასაკვირი ასეთი gaming ლეპტოპისაგან, რომ ლეპტოპი ხელდება. განსაკუთრებით არის ბაზას, როდესაც ხელს ვადებთ, ვძნობთ, რომ ლეპტოპი ხელია. თუმცა, რაც მომეწონა ამ ლეპტოპში იყო ის, რომ კლავიშებზე საერთოდ არ იგრძნობა ამ ლეპტოპის სიმხურვალე. ალბათ რაღაც განსაკუთრებული მასალისაგან არის აწყობილი ამ ლეპტოპის კლავიშები და სიცხე არ გადმოაქვს კლავიშებზე. ნუ რა თქმა უნდა, გაგლების მომენტები თავის საქმეს აკეთებს და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ეს ცხელი ტემპერატურა რაც არის ლეპტოპში, გარეთ გამოიტანოს და მთლიანობაში ლეპტოპს აძლევს საშუალებას, რომ უფრო დაბალ ტემპერატურაზე იმუშაოს, მიუხედავად იმისა, როგორ გრაფიკაზე თამაშობთ და რა რეზოლუციაზე. ასევე რეკომენდირებული არის ის, რომ თამაშის პროცესში განსაკუთრებული ძლავრი თამაშების გაშვებისას ლეპტოპზე დამტენი კონდეს შეერთებული, რათა ლეპტოპმა მისი მაქსიმალური შესაძლებლობები გამოიყენოს თქვენი საყვარელი თამაშის გასაშვებად. მართალია ეს ლეპტოპი ვიზუალურად მონსტრივით გამოიყურება, თუმცა გეტყვით რომ MSI-ს უფრო ძლავრი მოდელებიც აქვს. ეს არის Sword სერია და ასევე არის Titan სერიები, რომელიც გაცილებით უფრო ძლიერია და გვაქვს ისეთი ვიდეო ბარათები მასში, როგორიც არის 4080 და 4090, რომლის შეძენაც ალტაში შეგიძლიათ და საკმაოდ ბევრ კონფიგურაციას შეხვდებით ალტას ვებსაიტზე. როგორც დასაწყისში ვახსენე, MSI-სგან უფრო gaming მოწყობილობების წარმოებას ვართ მიჩეული ალბათ ყველა. თუმცა ვფიქრობ, რომ MSI-ს მიერ შექმნილი ყოველდღიური გამოყენებისთვის ლეპტოპი საკმაოდ კარგი არის და დავწმუნდით, რომ MSI მხოლოდ gaming მოწყობილობების წარმოებაში არ არის პროფესიონალი და მსგავსი ტიპის ლეპტოპების შექმნაც საკმაოდ მაღალ დონეზე შეუძლია. რა შეეხება აი ამ ლეპტოპს, ჩვენს gaming ლეპტოპს, ჩვენს Sword 16-ს, კარგი მახასიათებლები აქვს, საკმაოდ დაბალანსებული მახასიათებლები აქვს. მართალია, წონაში დიდია ლეპტოპი და დიდათ ვერ ვიტყვით, რომ პრაქტიკული ლეპტოპი არის, იმიტომ რომ 2 კილოგრამსა და 300 წონის, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარგი გაგრძელების სისტემა გვაქვს მისი წონიდან და ზომებიდან გამომდინარე და ყველა კომპონენტი ამ ლეპტოპში, პროცესორიც და ვიდეო ბარათიც დაბალ ტემპერატურაზე იმუშავებს და არ გექნებათ ისეთი პრობლემები, როგორც არის სროტლინგი და სროტლინგის გამო გამოწეული თამაშის ლაგები. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ზოგადად MSI-ის ლეპტოპებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ რომ ვიდეოს ხეშ მითითებულ ბმულზე გადახვიდეთ და იქ სხვადასხვა კონფიგურაციის MSI-ის ლეპტოპებს შეხვდებით, როგორც არის ესეთი, თუდაც Sword 16 და Titan სერიებიც კი. ასე რომ კომოთ მითითებულ ბმულზე გადადით, გაიცანით უფრო მეტ დეტალს. მე კი როგორც ყოველთვის შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.